управлялось оба из России тан საქართველოს შემოვიდა ომის დაწყების შემდეგ ეს არის და აქ დარჩა ესენი არიან ადამიანები რომლებიც ესე ვთქვათ ბინებში გადანაწილდნენ და ნაკლებად ცხოვრობენ სასტუმროებში განსაკუთრებით თბილისის თბილისში რაც შეეხება აჭარას და ბათუმს მოცემულებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი რუსი მოქალაქე ფლობს თავის საკუთარ ბინებს он работал, если так сказать, в девелоперской компании и)))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))))) კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ თბილისში ნუ მაქსიმუმ 7% იყო რუსეთიდან შემოსულ ტურისტების ზაფხულის განმავლობაშიც კი დაფიქსირდა, თუმცა ეს არ ეხება აჭარას და ესე ვთქვათ ზუისპირეს, აქ სასტუმროების დატვირთვის თითქმის 30-35% შეადგენა რუსეთიდან შემოსულმა ადამიანმა ვიზიტორებმა. აა რაც შეიძლება ბოლო შემოსვლას აქ ძირითადად იყვნენ სატრანზიტო მიმართულების ვიზიტორები, რომლებიც სასტუმროებში გაჩერდნენ максимум 1-2, максимум 3 დღე და მერე გავიდნენ ქვეყნიდან, ან ისევ ისე გადაназнаილდნენ ბინების სექტორში და ბინებში გაგრძელეს ცხოვრება. შეიძლება ცხოვრობენ, თქვათ, ნაკირებენ საკუთარ ბინებში, მაგრამ როიკვებებიან ფაქტია და სარესტორნო ბიზნესზე, რაგავлена მოახდინა, სულეთ რუსი ტურისტების და მიგრანტების შემოსვლა. სარესტორნო ბიზნესში კი ბატონო დაトゥშვა გაზრდეს, თუმცა კიდე აქაც მიმართულებაც ასეც აქაც ესეთია, რომ აქაც ცდილობენ, რომ ფული დაზოგონ და მაქსიმალურად იყიდონ პროდუქტი სუპერმარკეტებში და თვითონ მოემსახურონ თავისთავს, თუმცა რა თქმა უნდა, სარესტორნო ბიზნეს რუსეთში შემოსულ სარესტორნო ბიზნესმარ რუსეთში შემოსული ვიზიტორების ხარჯზე საკმაოდ დიდი შემოსახაული მიიღოთ და ძალს უტილიტადად რა სახის ანუ ფული უნდა ძირითაtilde lobeno ფული დაზოგონ თქვენ თქვენთა მაღალხარჯული ნარიანი ტურისტები და მიგრანტები რუსეთიდან არ შემოდიან. რა შეიძლება? არასარასოდო სკოლია პირდაპირ მე ამ ბიზნესში ვარ 1999 წლიდან. და არასოდეს საქართველოში რუსეთი და შემოსული ტურისტი არ ითვლებოდა მაღალხარჯულ ნარიან ტურისტად. რუსეთიდან შემოდიოდა ყოველთვის მოდით ესე ვთქვათ ბიუჯეტური ტურისტები, რა თქმა უნდა, მასას ვიძახი, რა თქმა უნდა, ამ მასაში იყო რაღაცა გარკვეული რაოდენობა მოდით თქვათ ამ მასის 10%, რომელიც შედარებით ბევრს ხარჯავდა და ეს შეიძლება ჩანდა, თუმცა ძირითადად რუსეთიდან შემოსული ტურისტები არ ითვლებიან მაღალ ხარჯული ორიენტიტებად, ა ზოგადად სასტუმრო სექტორისთვის ა რაც პლიუსია, აქედან მიმართულებით ეს არის ხალხი, რომელიც აა წლების განმავლობაში საქართველოში საკმაოდ დიდ თანხას ხარჯავდა უკვე სუვენირების შესყიდვაზე და ღვინის შესყიდვაზე, ანუ ალკოჰოლის შესყიდვაზე, სათანადო წავიდოდნენ აქედან რა, ანუ ეს აქ აქ ჰქონდათ, ანუ შეზღუდული ბიუჯეტი ჰქონდათ ესე ვთქვათ განთავსებაზე, თუმცა სუვენირებისთვის და აქედან გასაგებად საკმაოდ დიდ ფულს ხარჯავდნენ, აქ აქედან გამომდინარე თუმცა რუს მიგრანტებს შორის არის ამბები, ვინც აქ დარჩა და მათ აქ ხშირ შემთხვევაში დასაქმების სირთული. ტურიზმულ სფეროში ძალიან ხშირად არის ხოლმე კვალიფიციური, ადგილობრივი კვალიფიციური კადრების ნაკლებობა. ამ ფონზე, როდესაც გვაქვს ეს კვალიფიციური კადრების ნაკლებობა, დასაქმდნენ თუ არა რუსები და უკრაინელი ლტოლვილები ტურიზმულ სექტორში? მე მყავდა დასაქმებული საკმაოდ ბევრი უკრაინელი წელს ჩვენ სექტორში და მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ა უკრაინელებს ხელი გაგგემართა და თან დაგვსაქმებინა. აა თუმცა რაც შეიძლება რუსებს მე ჯერჯერობით აი არც გამიგიас რუსები რომ სადმე დასაქდნენ სამშობლოს ზედ. პირდაპირ ვიძახი, წელს იყო ძალიან სერიოზული კრიზისი კადრების ხრი ზაფხულის განმავლობაში. ეხლა ეს კრიზის ამ კრიზისმა გადაიარა, ვურავთ იმიტომ რომ სეზონი დამთავრდა უკვე და ჩვენ უკვე მაქსიმალურად უნდა მომემზადოთ შემდეგი წლის სეზონისთვის, რომ კადრები ყავდეს უყოლას და კადრები კადრები გავზარდოთ, წელი ზამთარი ვაგვწირო ზაფხულის სეზონისთვის, რომელსაც ჩემი აზრით მინიმუმ 20% ანიმატება მაინც ექნება წლებთან შედარებით აა მომზადებულები შევხვდეთ. და მშുടოვანია кадრები მოوامზადოთ ამისთვის. აა და აუცილებლად უნდა გკითხოთ ვინ არიან ის მაღალხარჯველი ანი ტურისტები, რომლებიც წელს საზაფხულო სეზონზე ჩამოვიდნენ აქ და გარდა ამისა, როგორც ვიცი, ჯგუფები არიყო წელს ევროპიდან ტურისტული ჯგუფები და რამგანა პიროვა ეს? აა მოდით ასე ვთქვათ, ძლებადი წელი ეს, ასე ვთქვათ, ტურისტული სეგმენტი 60% მეე აღნიშნე კიდევაც იძღა გალფის ქვეყნებ ზე და ისრაელიდან ჩამოსოსტორებ ზე. ასე გესმით მოდი თქვათ რომ ისრაელი აქტიურობდა ბათუმში казиноების მიმართულებით და საკმაოდ ბევრი ვიზიტორი ჩამოვიდა ბათუმში казиноებში საתამარჯოთ ისრაელიდან ამას გარდა შეიცვალა გასვის ქვეყნები და ჩამოსული სტუმრების რაობა ანუ ადრე ძალიან ხშირად ჩამოდიოდნენ მხოლოდ ესე ვთქვათ მამაკაცები და, ну, как сказать, который умытуци იყო რაც ახალი, ქართობის ქვეყანა, წელს უკვე შეგედლო თქვენ ახალ ბაქურიანშიც, მაგათიერ курортеებზე, განსაკუთრებით ბაქურიანში, მინდა თქვა რაცა უკვე ოჯახებით ჩამოდიოდა ხალხი, შვილები ჩამოყავდა და შევდნენ უკვე 14 დღე, 20 დღე, რომ ბავშვებს ჰაერი ესმოთქა. ესეთი თემა აქამდე წლებანდ და ზლამდი ჩვენთან არ ყოფილა გალფის ქვეყნებიდან, ესეთი ხალხი შემოსული. ყამან შეცოვათ ძალიან დამოკიდებულება ამ ხალხის მიმართაც და ზოგადად ტურისტების ნაკადი ამ აქედან გამომდინარე შემდეგ წელს განსაკუთრებით გაიზდებოდა, ეს იქნება მაღალ ეს არის მაღალ ხარჯული უნარიანი ოლისტები რომლებიც საკმაოდ დიდი ხნით რჩებიან საქართველოში და ამ ხალხის ერთ-ერთი თაური მოთხოვნა არის რომ კონდენს ცუთა ჰაერი, აა კარგი ყובה და კარგი პიროვნები. და რაც ეხება ევროპიდან ჯგუფებს, რომლებიც და რაც ეხება ევროპიდან ჯგუფებს, სამწუხაროდ უკრაინის ომთან დაკავშირებით ა ევროპიდან ჯგუფური ტურისტები გაოქცდა, თუმცა ინდივიდუალური ტურისტები საკმაოდ იყო, მაგრამ ესეთი ჯგუფური ტურისტების ჩამოსვლა რომ შესაძს ყოველთვის გეგმავდით ხოლმე, წევანდაც არ ქონდა. იმედია უკრაინაში ომი წელს დასრულდება უკრაინის გამარჯვებით და შემდეგ წელს უკრაინელები უკრაინელები თქო ევროპიდან უკვე თამამად შეძლებენ შუმრობის საქართველოს ჩამოსვლას.